შავი ჭირი საქართველოში. საქართველოს ისტორიას რომ გაეცნობი, ღმერთი წამებ, რადგან არანაირი ობიექტური საფუძველი იმისა, რომ ამ ერს აქამდე მოეღწია, არ არსებობს. ბრიტანელი ისტორიკოსი დეივიდ მარშალ ლენგი. Საქართველოს ოთიდან უამრავი გარეშე მტერი ხავდა. ათასწლეულების განმავლობაში ქართველები გამუდმებით ბრძოლაში იყვნენ ჩაბმული. რბევა, აწიოგება და სისხლის ყრა. დაუცხრომელი ჭიდილი მრავალ რიცხოვან მტერთან, საგარეო თუ საშინაო ფეოდალური ომები, მუდმივი ეროვნული საფრთხე და ტრაგედიები. გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ჟამთა სიავის დროს იშვა ცეცხლში ნაწრთობი ქართველი კაცის ხასიათი. უამრავი მტრის მოგერიება რომ მოუწია. Თუმცა მაინც საინტერესოა, როგორ მოახერხა ამ პატარა ქვეყანამ შეენარჩუნებინა სახელმწიფო ებრიობა, მაშინ, როდესაც მის გვერდით დაირღვა და პირისაგან მიწისა აღიგავა უდიდესი იმპერიები. Მით უმეტეს, რომ პატარა ქართველ ერს სხვა ბევრ საშინელებასთან ერთად არაერთ გზის დასყდომია თავს მომოკვდინებელი დაავადებები, რომელმაც საუკუნეების მანძილზე უამრავი სახელმწიფო და ერი დასცა ძირს. კაცობრიობისა და ეპიდემიის ისტორია შეიძლება ითქვას, რომ დასაბამიდან ერთმანეთთან არის დაკავშირებული. მომოკვდინებელი დაავადებები კონტინენტიდან კონტინენტზე ვრცელდებოდა და ადგილობრივ მოსახლეობას მუსხსავლებდა. შუა საუკუნეების ისტორიულ წყაროებში დაცულია ცნობები საქართველოში გადამდები დაავადებების გავრცელების შესახებ. Ძველად ეპიდემიას ერთი საერთო სახელწოდებით ჟამიანობით მოიხსენიებენ. Უცნობი დაავადებების შემთხვევების სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის ისტორიაშიც არაერთხელ ყოფილა. Მაგალითად, მე-13 საუკუნის მეორე ნახევარში ორ მონღოლურ სახელმწიფოს, ოქროს ურდოსა და ილხანთა საყაენოს შორის დიდი ბრძოლები მიმდინარეობდა. ილხანთა საყაენომ ოქროს ურდოს შემოსევებისგან თავის დაცვის მიზნით მთელი საზღვრის გასწვრივ გამაგრებული სანგრები, ეგრეთ წოდებული სიბა ააგო. საქართველო ოქროს ურდოს მოსაზღვრე იყო და ბუნებრივ აკაგებული სანგრების დაცვა მასვე ევალებოდა. მონღოლების სიბაზე წაუსვლელობას მეფესაც არპატიობდნენ. ძველად, როდესაც მრავალრიცხოვანი ჯარი დიდი ხნის განმავლობაში ერთად იყრიდა თავს, მაშინვე ჩდებოდა გადამდები დაავადებები. ამ შემთხვევაშიც ასე მომხდარა. ცუდი პირობების შედეგად მუცლის ავადმყოფობა გავრცელდა. ჟამთამწერელი ამ ავადმყოფობას მუცლის სალმობას უწოდებს. საბედნიეროდ მან პანდემიის ხასიათი ვერ მიიღო. Თუმცა დაავადება მაინც წარუშლელი კვალი დატოვა ისტორიაში. ამსენით მეფე დავით მე-7 და მისი უფროსი ვაჟი, სახელმწიფო ტახტის მემკვიდრე, უფლისწული გიორგი გარდაიცვალა. Როგორც ქართული წყაროებით ირკვევა, ეს იყო პირველი შემთხვევა, როცა მეფე და მისი ოჯახის წევრი მომაკვდინებელმა დაავადება მიმწვერვლა. მე-14 საუკუნის 40-იანი წლებიდან მთელ ევრაზიის კონტინენტზე იქამდის უცნობი დაავადება შავი ჭირი გავრცელდა. სავარაუდოდ ის მონღოლეთ-ჩინეთის საზღვარზე ხრნელებისგან გავრცელდა სავაჭრო ქარავნების წყალობით და დაავადება დანარჩენ მსოფლიოსაც მოედო. Მაშინ ჭირიანობამ სულ რაღაც რამდენიმე წელიწადში ევროპის მე-4 გაანადგურა. საერთო ჯამში კი 20 წელიწადში 60 მილიონამდე ადამიანი იმსხვერპლა. Მაშინდელი მედიცინა ამ მისტიკური ავადმყოფობის წინაშე უძლური აღმოჩნდა. სიკვდილიანობას ვერავინ და ვერაფერი აჩერებდა. Ერთ დროს ევროპის უმდიდრესი ქალაქები თუ სოფლები მიცვალებულებით ივსებოდა. შავ სიკვდილს უკვალოდ არ ჩვენ სამშობლოში ჩაუვლია. საქართველოს ინტენსიური სავაჭრო და პოლიტიკური ურთიერთობა ჰქონდა ოქროს ურდოსთან და ბუნებრივია, ვერაც და ამ უბედურებას. პირველი კერები ქვეყნის უმთავრეს სავაჭრო ცენტრში, თბილისში გაჩნდა. აქედან კი დანარჩენ საქართველოში გავრცელდა და დაახლოებით 30 წლის განმავლობაში მძვინვარებდა, რასაც ასობით ათასი ადამიანი შეეწირა. შავმა ჭირმა 1366 წელს თბილისის მოსახლეობა თითქმის გაანახევრა. უკურნებელმა სენმა რამდენიმე ტალღად გადაგვიარა. მას ეწირებოდნენ დიდები და პატარები, აზნაურები და გლეხები. სამეფო ოჯახამდეც კი შეაღწია და ვახუშტი ბატონიშვილის თქმით მეფე ბაგრატ მე-5-ის მეუღლე, დედოფალი ელენე სწორედ შავ ჭირს ემსხვერპლა. განსაკუთრებით სწავე სიტუაცია იყო მაღალმთიან სოფლებში. მაგალითად, თუშური სოფელ ჰეღოს მკვიდრი 60 კომლი დაავადებამ ერთიანად ამოწყვიტა. ლეგენდის მიხედვით, სოფელში ერთმანეთის დამმარხავი აღარავინ დარჩენილა. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ საქართველოში ხშირად შავი ჭირით დაავადებულები თავისი ნებით ტოვებდნენ სახლგარს და სპეციალურად აშენებულ აკლდამებში, ეგრეთ წოდებულ ცოცხალ სასაფლაოებში, ხალხისგან მოშორებით მიდიოდნენ და განმარტოვებით კვდებოდნენ, რათა ჯამთელი ადამიანები საფრთხისგან დაეცვათ. ასეთი თვით დამარხვა შავი ჭირის ეპიდემიისას კაცობრიობისთვის უცნობი ფენომენია. ეს იყო შთამომავლობის გადარჩენის ინსტინქტი, რომ მთლიანად არ გამქრალიყო ერი. ნეულებული ადამიანები შედიოდნენ აკლდამაში და აღსასრულს უცდიდნენ. ევროპაში კი სულ სხვა ვითარებას უფევდა. უფრო სტიქიურად მოქმედებდნენ. თუ სახლში ერთი ადამიანი მაინც იყო დაავადებული, მოსახლეობა ასეთი სახლის კარებსა და ფანჯრებს გარედან ქოლავდა, ისე რომ ოჯახის სხვა წევრებსაც არ აძლევდა საშუალებას გარეთ გამოსულიყვნენ. ჩვენში კი სრულად განსხვავებულად იქცეოდნენ. საკუთარ სიცოცხლეს წირავდნენ სხვათა გადასარჩენად.
საქართველოში ეპიდემიას უამრავი ადამიანი შეეწირა. დაავადების შედეგად გამოწვეული მსხვერპლის შესახებ ზუსტი ინფორმაციის მოძიება შეუძლებელია. თუმცა თუ წარმოვიდგენთ საერთო სურათს, შეიძლება ვარაუდის სახით დაუშვათ, რომ მე-14 საუკუნეში შავი ჭირის პანდემიის სხვადასხვა ეტაპ შეიძლება სულ მცირე მოსახლეობის მე-4-დან მსხვერპლა. Არც იმას გამორიცხავთ, რომ გარდაცვლილთა რაოდენობა მეტი ყოფილიყო. ამ სენმა მთელი საუკუნის განმავლობაში რამდენჯერმე იფეთქა და უმეტესწილად მას ახალგაზრდები ეწირებოდნენ. Epidemiam გადამწყვეტი გავლენა მოახდინა საქართველოს ისტორიაში. Თითქოს ბედმაგვარ გუნა ძნელბედობა. Ამ საშინელების შემდეგ სახელმწიფო საგრძნობლად დასუსტდა. Epidemiis დასრულებიდან 10 წლის თავზე საქართველოს სამეფოს მრავალგზის ამაოხრებელი თემურ ლენგი მოადგა. Ამ დროისთვის დემოგრაფიული სურათი კარდინალურად შეცვლილი უნდა ყოფილიყო. Ალბათ ამანაც განაპირობა, რომ თემურ ლენგის შემოსევების შანსი ქვეყანას არ გააჩნდა სათანადო ადამიანური რესურსი, რათა მტრისთვის უფრო ქმედითი წინააღმდეგობა გაეწია. Lamis წელში გადატეხილმა, ცირე რიცხოვანმა ქართველობამ, ნახევარი სამყაროზე მბრძანებელსა და მყრობელ თემურ ლენგს, რვა დამანგრეველი შემოსევის მიუხედავად, არაფრით დაანება ერთი ცი და მიწის ნაგლეჯი, დღეს რომ ჩვენი სამშობლო ქვია. Გვიან შუა საუკუნეებში ჯამიანობა დროდადრო თავს იჩენდა და თავს ახსენებდა საქართველოს მოსახლეობას. მე-16, მე-17 და მე-18 საუკუნეშიც რამდენჯერმე აღირიცხა შავი ჭირის გავრცელების შემთხვევა. განსაკუთრებით საყურადღებოა ძლევამოსილი ქართველი ხელმწიფის ერეკლე მეორის მოღვაწეობის პერიოდი. ამჟამ საქართველოში შავი ჭირის ეპიდემია მძვინვარებდა, რომელსაც მალევე ყვავილის დაავადებაც დაერთო. ჟამიანობამ მასობრივი ხასიათი მიიღო. მაშინ მეფე ერეკლემ დიდი რისკი გასცია ერისა და ქვეყნის გადასარჩენად. 1772 წელს სრულიად უცნობი ვაქცინით, რომელიც ევროპელმა მეცნიერებმა და კათოლიკე მღვდლებმა შემოიტანეს, ასზე მეტი ბავშვი აცრა, რაც საკუთარი შვილის, იულონის საჯარო აცრით დაიწყო, რათა მოსახლეობას ერწმუნა, რომ ის საშიში არიყო. ეს საქართველოს ისტორიაში მასობრივი აცრის ჩვენთვის ცნობილი პირველი შემთხვევაა. მე-18 საუკუნის 90-იან წლებში ქვეყანაში ეპიდემია ხელახლა იფეთქა. შიდა ქართლში შავი ჭირის პრევენციის მიზნით გადაადგილების შეზღუდვა დაწესდა. მოსახლეობა პანიკა მოიცვა. დიდი იყო მსხვერპლი თბილისშიც. ერეკლე მეორე და სამეფო ოჯახი თელავში გაიხიზნა, სადაც გარდაიცვალა კიდეც მეფე. ასეთ ეპიდემიურ ვითარებაში პატარა კახი 40 დღის განმავლობაში არ დაუგრძელავთ. დიდი სურვილის მიუხედავად, მეფის ცხედრის თელავიდან თბილისში კერძოდ სიონის ტაძარში გადასვენება ვერ ხერხდებოდა. ამიტომ თელაველებმა იგი პირდაპირ მცხეთას გადააბრძანეს, არაგვის პირას დატოვეს და თავად უკან გაბრუნდნენ. დიდი მეფის ცხედარს დინარის გაღმა მცხეთელები ელოდებოდნენ. მათ ფეხით გადალახეს არაგვი, ერეკლეს ნეშტი გადაიბარეს და სვეტი ცხოველს წაასვენეს. დასანანია, რომ უკანასკნელი დიდი ქართველი მონარქი სულ რამოდენიმე ადამიანმა მიაბარა მიწას. სამწუხაროდ საქართველოს შემდეგ საუკუნეებშიც არაერთი ეპიდემია გადაიტანა. მომოკვდინებელ ვირუსებთან ბრძოლა მარტივი არ ყოფილა და ამის შესახებ არაერთ ისტორიულ წყაროშია ცნობები შემორჩენილი. მე-19 მე-20-დან აწყვე 21 საუკუნეში ქვეყანას 4 ეპიდემიასთან მოუხდა ბრძოლა, რამაც ათასობით ქართველის სიცოცხლე შეიწირა.